მიყვირებ თოთხარი. იმედა, იმედა. იმედა, იმედა ჩუმად. ჩუმად, ჩუმად. დაიწყო. მოგესალმებით. საოცარ ადგილზე ვიმყოფებით. ეხლა ვართ ლეჩხუმში. ლეჩხუმში, რომელიც ფიქრობ, რომ არა თუ უცხოელებმა, არამედ ბერმა ქართველმა, ქართველი არ არის ნამყოფი აქ, საქართველოს მოქალაქე. ეს არის საოცარი ადგილი. ეს არის ცაგერის რაიონი, ჩემს უკან ცხერისწყლის ხეობას მიუყვება ცაგერის რაიონი. მართლაც საოცარი ტურისტული პოტენციალია, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და ძალიან სამწუხაროა, რომ აი აქ ცხოვრებ ხალხს ძალიან ძალიან უჭირს. ძალიან უჭირს დღეს, იმიტომ რომ მართლაც არ ხდება იმ უზარმაზარი პოტენციალის გამოყენება, რაც დღეს აქ არის. აი შეგიძლია ჩემს უკან ნახოთ ულამაზეს ხეობა, ხვამლის მთა, რომელიც ისტორიულად ძალიან ცნობილი ადგილია. ძალიან ბევრი ისტორია უკავშირდება ხვამლის მთას. მეორე მხარეს ლაჯანურის ხეობა, ანუ ცაგერის გაღმა და გამოღმა ცაგერი, ასე ვთქვათ, როგორც ამბობენ. საოცარი ხეობაა და შემდეგ აქედან ცხენისწყალი ლაჯანურს უერთდება და ბოლოში უკვე ძალიან ესეთ 100 მეგავატს გამოიმუშავებს ჰესი, რომელიც არის დაყენებული. მაგრამ თავი რა არის, რომ არის საოცარი საკურორტო ზონები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და ავითვისოთ. ეს არის ლაშიჭალა, ეს არის ახალჭალა, ეს არის ზუღური, სამი საკურორტო ზონა, რომელიც შეიძლება გაკეთდეს და რომელიც შეიძლება სრულიად ახალი ენერგია მისცეს განვითარების აი ამ ადგილებს. აქვე არის ციხესიმაგრეები, რომელიც იცავდა ამ ხეობას. ეს არის ადგილი, რომელიც სადაც დამყრობელი არაზუს არ ყოფილა, იმიტომ რომ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, პირობებიდან გამომდინარე, რელიეფიდან გამომდინარე, შეუძლებელი იყო დაეპყრო, რაღა თქმა უნდა, ეს ტერიტორია, რომელიც, ანუ ისტორიულად ყველაზე ესეთი თავისუფალი ადგილია, რომელშიც ჩვენს, ასე ვთქვათ, დამყრობლებს ერთ არაზოს არ მოსულა. მაგრამ თავი მართლა ის არის, რომ სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში ჩვენს გუნდთან ერთად ამოვედი დღეს ცაგერში, გვექნება მოსახლეობასთან შეხვედრა და რას თავარია, გვაქვს საოცარი საოცარი პერსპექტივა საქართველოში, რომელიც მართლა უნდა გამოვიყენოთ. უსამართლობაა, რომ საქართველოში არის ასეთი სიღარიბე და გაჭირვება. და აქვე მინდა ვთქვა, რომ 4 აპრილს სწორედ ამიტომ ვიკრიბებით, ვიკრიბებით იმისთვის რუსთაველზე, რომ საქართველომ უნდა დაიწყოს განვითარების ახალი ეტაპი. ჩვენ უნდა მოვიქოქოთ იმისთვის, რომ საქმე ვაკეთოთ. ძალიან ბევრი გვაქვს დაკარგული, ძალიან ბევრი დრო დავკარგეთ და ძალიან სამწუხაროა, რომ აი ესეთი ვითარებაა დღეს ქვეყანაში. დღეს გვექნება შეხვედრა მოსახლეობასთან, გვექნება ასევე ოჯახებში მივალთ, ნახავთ აქ არსებულ ვითარებას. პატარა მუზეუმს მოვინახულებთ, რომელიც ადგილზე ადგილობრივმა მოსახლეობამ გააკეთა, სადაც არის მცირე ისტორია ლეჩხუმთან დაკავშირებით, სხვადასხვა ადამიანებზე თუ თვითონ ისტორიულ მოვლენებზე ლეჩხუმთან მიმართებაში. მაგრამ მართლაც, ავიცი, აი ხელუხლებელი ადგილი, რომელსაც აქვს საოცარი ენერგეტიკა, ის რაც საქართველოს ჭირდება განვითარებისთვის. თუ ერთად ვიქნებით, ჩვენ ძალიან ბევრი შეგვიძლია გავაკეთოთ და ძალიან ბევრი შეგვიძლია ავაშენოთ ყველამ ერთად. სამი ციხესიმაგრე, რომელიც აქ არის, ძალიან საინტერესო სახელები აქვს. რა ქვია ჩვენ ციხესიმაგრეებს? დაუხდი, დახკარი და არ გაუშვა. დაუხდი, დახკარი და არ გაუშვა. ძალიან საინტერესო, ანუ სამი, ასე ვთქვათ, ფაზა იყო. თუ მტერი მოვიდოდა, უნდა დახვედროდნენ პირველ ციხესიმაგრესთან, მეორესთან ძალიან სერიოზული ბრძოლა უნდა იყოს და მესამე ციხესიმაგრე იყო საბოლოო ზღურბლი, რომ არ უნდა გაეშვათ მტერი არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ სხვა კუთხით ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მერე უკვე ვეღარაფერი შეაკავებდა მტერს. ამიტომაც არის ადგილი, სადაც რომელიც არასდროს არ დაუპყრია არავის. მოდით ესე ვთქვათ, ესე დავარქვათ.